Михаил Саакашвили საქმეზე ისაუბრა გუბასანიკიძემ ერთ-ერთი ტელევიზიის ეთერში. Პოლიტიკოსმა ყურადღება გაამახვილა ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესზე და აღნიშნა, რომ თუ Саакашვილი პატიმრობაში დარჩება, რეკომენდაციების შესრულება საკმარისი პირობა არ იქნება იმისათვის, რომ ევროპა მიგვიღოს. გუბასანიკიძის ეს განცხადება უკვე შეაფასეს პოლიტიკოსებმა. Megin Arsavidze am temit kronikis pirdapir etershi. Megi vidre movismet politikur ganzkhadebebs manamde vrtslad rom gagvatsno ra tkva Gubasanikidzem. 12 რეკომენდაციას ამჯერად სწორედ გუბას სანიკიძე გაცდა და საქართველოს ევროპული მომავალი მიხელ სააკაშვილის საკითხს დაუკავშირა. ცდილობს საზოგადოება დაარწმუნოს, რომ საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე მიხელ სააკაშვილის საკითხი არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. გუბას სანიკიძე კი მსჯავრდებულ და ბრალდებულ სააკაშვილს სამხედრო ტყვედ მოიხსენიებს. 11 რო შეასრულონ და სააკაშვილის საკითხი არ გადაწყვიტონ, არ მიგვიღებენ ჩვენ. ეს იცოდეთ დანამდვილებით. ვიშა არის, ნუ აი სამხედრო ტყვეა რა. სამხედრო ტყვე არის დღევანდელ დიდ გეოპოლიტიკურ დაპირისპირებაში, რაც კონტინენტზე მიდის უკრაინის ომის სახით. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ მიხელ სააკაშვილის, ანტიევროპელი მიხელ სააკაშვილის ქვეყნის ევროპულ მომავალთან დაკავშირება არის მიუღებელი. ასევე უმრავლესობის წევრებმა დღეს გუბას სანიკიძეს სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებებით შეახსენეს. ოპოზიციის ნაწილს უჭირს გაიგოს, თუ რა გულისხმობდა გუბას სანიკიძე, თუმცა ოპოზიციონერების ნაწილმა დღეს სცადა სანიკიძის განცხადებისთვის ახსნა მოეძებნა. Михаил Саакашвилис ჩართლობის გამარებაზე ვანაიზრუნოს სახელმწიფომ, რის შესაძაც ეს დამამცირებელი კადრები გამოაქვეყნა იუსტიციის სამინისტრომ და კრემლში ამასთან მიმართებაში იყო ერთი ჟრიამული და აჟიოტაჟი, მაშინ როდესაც ჩვენ გვახსოვს აგვისტოს ომის შემდგომ პუტინის მათ შორის განცხადებები პრეზიდენტ სააკაშვილის მიმართებაში. სამხედრო ტყვე ამას ეს იგულის ხმასები ქვეყნს სავარაუდოდ ამ კონტექსტში მიხვდეთ იმის რომ გასაგებია მიხაილ სააკაშვილის მიმართ რა ბრალდებაც არსებობდა, ის უკავშირდებოდა მის პრეზიდენტობის დროს იმ გამოწვევებს, რომელიც მან შექმნა და სამხედრო თემასთან კავშირში არ იყო. არა, მიშა ვერ იქნება სამხედრო ტყვეს გასაგები, ალბათ გუბასანიკიძე მას თქვა პოეტურად გამოიყენა ეს უფრო არა დარაპირებული გაგებით. Ну, იმედია, მე არ ვიცი ცოტაზე ლაპარაკობდა ამ შემთხვევაში. ევროპელები დინამიკად თხოვენ პოზიცია დავასრულოთ, შეიძლება დაპირისპირება დავასრულოთ. ამ ნაწილში რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, რომ მიხეილ სააკაშვილის იგივე პრობლემა რაც არსებობს, ის მოგვარდეს. გუბასანიკიძეს როგორც ჩანს, ნაცმოძრაობაში დაგარდა ედგომება, იქ არეულობა. ეხა ფიქრობს რაღაცა მკვეთრი განცხადებებით სადმე მოიპოვოს ადგილი. რაც შეეხება თავად პატიმარ სააკაშვილის, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის ტყვე დაყვანილი სამწუხაროდ ოჯახის წევრების მხრიდანაც კი და მისი მხარდამჭერების მხრიდან და მეცაც გეტყვით პარტნიორების მხრიდანაც კი, მისი პატრონების მხრიდან არ მკურნალობს. შესაბამისად მისი ინტერესები და ექიმების ინტერესები ამიტომ ვერ არის თანხმედრაში. საერთოდ აბსურდია, რომ სააკაშვილის ნებისმიერი საკითხი ჯანმრთელობის მდგომარეობა თუ მისი მედიკამენტების მდგომარეობა თუ ასე ვთქვათ, მისი სხეულის ჯანმრთელობის მდგომარეობა როგორმე უკავშირდებოდეს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. სააკაშვილი არის ზუსტად ის პიროვნება, რომელიც ყველაფერ ანტიევროპულს განასახიერებს. თავის მოღვაწეობით მათ შორის, როცა ის იყო საქართველოს პრეზიდენტი, ყველაზე არაევროპული რეჟიმი მასში იყო დამკვიდრებული სწორედ საქართველოში, თავისი ადამიანის უფლების შელახვით, თავისი რუსეთის გავლენის გაფართოებით ჩვენს ქვეყანაში, ბიზნეს რეგეთ და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, თუ კი რაიმე არის საქართველოში ანტიევროპული, ეს არის გუბასანიკიძე, ეს არის მიხეილ სააკაშვილი, ეს არის ნაცმოძრაობა და შესაბამისად სააკაშვილის დაკავშირება ევროინტეგრაციასთან არის ჩვენთვის კატეგორიულად მოვლენა. სამხედრო ტყვე კი არა, ჩვეულებრივი კრიმინალი არის, რომელიც გასამართლებულია ქართული და საერთაშორისო სასამართლოების მიერ. რაც შეეხება ტოლობის ნიშნის დასმას სააკაშვილისა და ევროკავშირთან საქართველოს გაწევრიანებაზე, ეს ნარატივი აწყობს მხოლოდ რუსეთს და ნაციონალურ მოძრაობას და არ აწყობს ქართულ და ევროპულ ღირებულებებს. შესაბამისად ნებისმიერი მსგავსი განცხადების მქონე ადამიანი პირდაპირ გვეუბნება, რომ ის არის წინააღმდეგი, რომ საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი. ქართულ ოცნებაში დღეს კიდევ ერთხელ თქვეს, რომ კანდიდატის სტატუსის მისაღებად ქვეყანას მიცემული აქვს 12 რეკომენდაცია და აღნიშნეს, რომ რადიკალური ოპოზიცია ამ დროს სპეკულაციებით არის დაკავებული. ეს ხომ მეგინ არსავიძე.